ა ჩვილების მიმართავთ უროლოგს. პირველი ალბათ კლასიკური ჩვილი ეს არის გაძნებული მოშარდვის აქტი ან გახშირებული შარდვა ან წვა ან ტკივილი მოშარდვის დროს. ძალიან ხშირია ასევე ტკივილი წელის საპროექციო მიდამოში, რაც მაგალითად შეიძლება თითქმის ჭვალს ახასიათებდეს, რაც კენჭის გავლის დროს ხშირი გვაქვს. მაგრამ თავ კონკრეტეთ მოშარდვის პროცესის დარღვევაზე, რაც ყველაზე ერთ-ერთი ხშირი ჩვილი არის. გვაქვს ტკივილი, გვაქვს წვა მოშარდვის დროს, გვაქვს რაღაც გარკვეული გამონადენი შარსადენი მილიდან, ეს ყველაფერი უკვე ის სიმპტომებია, რის გამოც უნდა მიმართოთ უროლოგს. ქალბატონებში სპეციფიურად გამოყოფდი მაგალითად მათვის დამახასიათებელ პრობლემას, როგორიც არის საშედეგზების ინფექცია, ცისტის, რასაც ვეძახით, ხომ? ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, მუდმივად გვიმეორდება ეს პრობლემა. თვითმკვლელობას აზრი არ აქვს და აუცილებელი არის უროლოგთან მიბრძანდეთ ვიზიტზე. სქესობრივ ვიზიტ გადონდები დაავადებები ძალიან ვერაგი რამ არის, იმიტომ რომ ხშირად ესენი მათი გამოვლინება უსიმპტომო არის. მარტივად რომ გითხრათ, მამაკაცების 75%-ში შეიძლება სქესობრივი ვიზიტ გადამდები დაავადება საერთოდ არანაირი სიმპტომის გარეშე მიმდინარეობდეს, არ ქონდეს არანაირი გამოვლინება, ხოლო ყოველ მეორე ქალბატონს შეიძლება არანაირი სიმპტომი არ ქონდეს. ან როდესღაც მათ ქონდათ რაღაც გარკვეული ჩივილი, მაგალითად წვა მოშარდვის დროს ან მცირე გამონადენი და ნელ-ნელა ეს სიმპტომი გაქრა და გადაგვაუწდა. ეს ხშირად ქლამიდიოზს ახასიათებს. მათთვის დამახასიათებელი სიმპტომი არის და ქლამიდიოზი ერთ-ერთი ყველაზე ხშირი სქესობრივი ვიზიტ გადამდები ინფექცია არის, დაავადება არის. დაახლოებით 90 მილიონი ახალი შემთხვევა ქლამიდიოზისა ფიქსირდება მთლიანად დედამიწაზე. და ეს ჩვენ აუცილებლად უნდა გვახსოვდეს, რატომ ქლამიდიოზი არის უშვილობის ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი, როგორც მამაკაცში, მაგალითად ის იწვევს დანამატების ანთებას, სათესე ჯირკვლების დანამატების ანთებას და ელემენტარულად სპერმატოზოიდი გარეთ ვეღარ გამოდის და ის იწვევს უკაცმავალი მილების დახშობას და შესაბამისად სამწუხაროდ ქალბატონში უკვე გარანტირებული გვაქვს უშვილობა. მითუმეტეს თუ მათ არანაირი გამოვლინება არ აქვს. ამიტომ ჩვენ გვეგმავთ დაოჯახებას, ჩვენ გვეგმავთ ახალ პარტნიორთან ურთიერთობის დაწყებას, აუცილებელი არის ადეკვატური ტესტირება ჩაიტანოთ. ყველაზე რეალური განსაზღვრული ტესტი ქლამიდიოზის დასადგენად, ეს არის გენიტალური ტრაქტიდან გნებავთ მამაკაცში ან ქალბატონში აღებული მასალა, ხოლო და ამ ტესტს აქვს ყველაზე მაღალი სარწმუნოება სქესობრივი ვიზიტ გადამდები ინფექციების დადგენაში და კერძოდ ქლამიდიოზის შემთხვევაში. გარდა ქლამიდიოზისა, ჩვენ შეგვიძლია მთელი სპექტრი სქესობრივი ვიზიტ გადამდები ინფექციებისა ჩავატაროთ, მაგალითად ურეაპლაზმა, იგივე ტრიქომონიაზი, იგივე გარდნერელა, მიკოპლაზმა და ასევე არანაკლები მნიშვნელოვანი არის, რომელიც სქესობრივი ვიზიტ გადამდები ინფექციებს მიეკუთვნება, ადამიანის პაპილომა ვირუსი. მე დიაგნოსტიკას აქვს საშუალება, რომ მოახდინოს ადამიანის პაპილომა ვირუსის გენოტიპირების სრული სპექტრი, მათ შორის ყველაზე ასე ვთქვათ საშიში ონკო გენური ქვეტიპების დეტექციით. თქვენ შეგვიძლიათ დღეს ჩაიტაროთ ტესტი და უკვე ხვალ პასუხი გქონდეთ. თავიდანვე როგორც კი მამაკაცი წყვილი მომართავს უშვილობით, ვცდილობ რომ სრული სპექტრი გამოკვლევის ჩატარდეს. პირველი, რაც უნდა გავაკეთოთ, უნდა გამოვრიცხოთ სქესობრივი ვიზიტ გადამდები ინფექციები და მე დიაგნოსტიკას აქვს სრული პანელის საშუალება. მეორე დღესვე გქონდეს სრული ინფორმაცია სქესობრივი ვიზიტ გადამდები ინფექცია გვაქვს თუ არა. აუცილებელი არის ეს, რომ გამორიცხული იყოს, ვინაიდან ჩვეულებრივ სპერმოგრამაში არსებული ბაქტერიალური ან ვირუსული დაბინძურება არ ჩანს და მითუმეტეს ეს შეიძლება აბსოლუტურად სიმპტომების გარეშე მიმდინარეობდეს. მეორე, ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ეს არის სათესე ჯირკვლების გამოკვლევა, ულტრაბგერითი მკვლევა და სათესე სითხის გამოკვლევა, ანუ სპერმოგრამა. თუ ჩვენ გვაქვს მძიმე ხარისხის დარღვევები სათესე სითხეში, ანუ ეგრეთ წოდებული სპერმატოგენეზის მძიმე დარღვევები, აუცილებელი არის უკვე ჩვენ ჩავრთოთ აქ გენეტიკური კვლევები.
მაგალითისათვის მინდა აღვნიშნო და ხაზი გაუსვა ეგრეთ წოდებული Y ქრომოსომის მიკროდილეციის დადგენა. ბინაიდან თანამედროვე რეკომენდაციებით, თუ ჩვენ გვაქვს 5 მილიონზე ნაკლები სპერმატოზოიდი, 1 მილილიტრში უკვე აუცილებელი არის გენეტიკური კვლევების ჩატარება. აუცილებელი არის პროფილაქტიკურად ასევე მიმართოთ უროლოგს ბინაიდან. მთელ რიგ შემთხვევაში ჩვენ დაავადებები შეიძლება ჰქონდეს, მაგრამ მათ არანაირი სიმპტომი, ანუ ჩივილი, ანუ გამოვლინება არც კი ჰქონდეს. მითუმეტეს, როდესაც ჩვენ ვაპირებთ დაუჯახებას, ან შევიცვალეთ პარტნიორი და სურს ახალ პარტნიორთან თანაცხოვრების დაწყება, აუცილებელი არის მსგავსი კვლევების ჩატარება. ვინაიდან მთელ რიგ შემთხვევაში ეს უკვე მომავალში მთელი რიგი სერიოზული პრობლემის გამომწვევი შეიძლება იყოს. მამაკაცის ფაქტორი მუშულობის დროს, განსაკუთრებით როდესაც ჩვენ გვყავს ძიმე ხარისხის სპერმოგრამის ასე ვთქვათ ნაჩვენებლები, ანუ სპერმატოგენეზის ძიმე ხარისხის დარღვევა, ხშირად ჩვენ გვყავს ორსლობის ვერ დადგომა ან ემბრიონის ვერ განვითარება. აქ მთავარი გამოსავალი წერტილი არის, რომ ზუსტად მოვახდინოთ სპერმატოზოიდის შერჩევა. ხშირად ეს ვიზუალურად ძალიან რთული არის, ემბრიოლოგი სუბიექტურად არჩევს სპერმატოზოიდს და შესაბამისად ემბრიონის განვითარებასთან გვაქვს ხშირი პრობლემა. აუცილებელი არის, როდესაც ჩვენ გვაქვს მამაკაცის ფაქტორი და მძიმე ხარისხის სპერმატოგენეზის დარღვევები, ან მაგალითისთვის ვიტყვით, სულ რამოდენიმე სპერმატოზოიდი შეიძლება ჰქონდეს აღნიშნულ კონკრეტულ მამაკაცს. აუცილებელი არის და მოწოდებულიც არის ემბრიონების სელექცია, პრეიმპლანტაციური გენეტიკური კვლევა, რამე თუ გამოირიცხოს ემბრიონის ანეუპლოიდია, ანუ ემბრიონს შესაძლებელია ჰქონდეს ქრომოსომების არასრული ნაკრები. ეს ემბრიონი სამწუხაროდ არის განწირული დაღუპვისათვის და ეს მსგავსი ემბრიონის გადატანა რო არ მოხდეს და იქნას შერჩეული ჯანსაღი ეუპლოიდური, ეგრეთ წოდებული ეუპლოიდური ემბრიონი, აუცილებელი არის ემბრიონის ბიოპსია და მე დიაგნოსტიკას აქვს საშუალება, რომ აწარმოოს მსგავსი კვლევა, არ მოხდეს მასალის გაგზავნა საზღვარგარეთ უცხოეთში, რაც ძალიან დიდ დროის დანახარს მოითხოვს, ფინანსურ ხარჯებთან არის დაკავშირებული და ეს შესაძლებლობა უკვე ადგილზევე ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ, რამე თუ ძალიან დიდი პროცენტით გავზარდოთ ორსულობის დადგომა და დამდგარი ორსულობის ბოლომდე მიყვანა ჯანსაღი ემბრიონის ეუპლოიდური ემბრიონის ტრანსფერით. საშილო გზების ინფექცია მიეკუთვნება ბაქტერიული ინფექციების ერთ-ერთ ყველაზე ხშირ პრობლემას. ძირითადად დაახლოებით სტატისტიკურად 86% ეს არის ქალბატონები, ვისაც ემართება საშილო გზების ინფექცია. ძირითადი გამომწვევი მიზეზი არის ნაცლავი შხერი 85%. მიზეზი რა არის ამისი? პირველ რიგში მიზეზი არის საშოს ფლორის დარღვევა. მე დიაგნოსტიკა გვაძლევს საშუალებას, რომ მოხდეს საშოს ფლორის სრული ბაქტერიოლოგიური კვლევა, ეგრეთ წოდებული საშოს მიკრობიოტას შესწავლა. ჯანსაღ მიკრობიოტას უმნიშვნელოვანესი როლი ენიჭება, რამე თუ თავიდან ავიცილოთ, პრევენციულად ავიცილოთ მორეციდივე საშილო გზების ინფექცია და ასევე საშოს მიკრობიოტას აქვს უმნიშვნელოვანესი როლი რეპროდუქტოლოგიური თვალსაზრისით. ფლორის დარღვევა განაპირობებს, რომ საშილო ზღურში მიმდინარეობს ქრონიკული ანთებითი პროცესი, ხოლო ეს ძალიან ცუდ გავლენას ახდენს იმპლანტაციას, ემბრიონის ასე ვთქვათ მიმაგრებას, უშუალოდ ენდომეტრიუმზე, ენდომეტრიუმის ღუში მის ჩაზრდას და ასევე სამწუხაროდ საშილიდან წამოსული ინფექციური პროცესები ახდენს გავლენას შობიარობის ორსულობის ნაადრევ შეწყვეტაზე. ეს კურნალობა არის უკვე მესამე ეტაპი პაციენტის და ექიმის ურთიერთობისა. პირველი, ესე იგი, მისი ჩივილების შეგროვება, მეორე, ადეკვატური ლაბორატორიული კვლევები და მიღებული შედეგების შეფასება და აქედან უკვე გამომდინარეობს კურნალობის ტაქტიკა. მეტ დიაგნოსტიკა გვაძლევს საშუალებას უმოკლეს ვადაში მაქსიმალური შედეგით ტექნოლოგიებით, რომელიც არის მიკრო და მოლეკულურ დონეზე დაფუძნებულ კვლევებზე არის აქ საუბარი,
მოგწეს უზუსტესი ლაბორატორიული დიაგნოზი და ამის საფუძველზე შესაბამისად უკვე მართოთ კონკრეტული პაციენტის კონკრეტული პრობლემა.